როგორ შეიძლება გამოიყენო PowerPoint-ი მათემატიკის გაკვეთილზე, მათემატიკური ამოცანების სიმულაციისათვის. ჩვენს მოსწავლეებს ხშირად უჭირთ მათემატიკური ამოცანის შინაარსის გაგება და ვიზუალურად როცა ვიზუალურად დაინახავს, ადვილად ხდება ამოცანის გააზრება. Ну, ამისათვის აქ მე მაქვს რამოდენიმე, ასე ვთქვათ, ფიგურები წინასწარ გამზადებული, რომ ამ ამოცანაში გამოვიყენო. თუ დამჭირდა შესაბამისად და რომელიმე ამოცანაში თუ დამჭირდა მსგავსი რაღაც ნახატი მზად მექნება, მოკლედ კოლექცია მაქვს და შესაძლებელია მერე მისი გამოყენება. Ну, რამოდენიმე ამოცანის მაგალითი შეგვიძლია გავარჩიოთ. აი, მაგალითად ამოცანა გვაქვს ასეთი: 1 დეციმეტრ კუბი მეტალის მასა 7.45 კილოგრამი და უნდა ვიპოვოთ 3.13 დეციმეტრ კუბი მეტალის მასა. Ну, შესაბამისად, ვიზუალურად უფრო ადვილად ხდება 3.13 რას ნიშნავს, მოკლედ. და უნდა გაიგოს აი ამ მეტალის რაც იქნება იმის მასა. შემდეგი ამოცანა, მოდი ვნახოთ. აი, თქვათ, სკოლაში არიან 768 მოსწავლე და ბიჭები 1.25 ჯერ მეტია ვიდრე გოგონები. Ну, რამდენი ბიჭი და რამდენი გოგონაა სკოლაში? Ну, რაღაც ვიზუალურად გაფორმებულია ამოცანა. აი, შემდეგი ამოცანა, თქვათ, გვაქვს შაქრის ქარხანა, რომელშიც მიიტანეს ჭარხალი ამ შემთხვევაში დაუშვათ 212.1 ტონა, სამშაბათს მიიტანეს 297.15 ტონით მეტი ვიდრე ორშაბათს, ხოლო ოთხშაბათს მიიტანეს, ორშაბათს და სამშაბათს რაც მიიტანეს, იმაზე 114.25 ტონით ნაკლები. და ამოცანა ასეთია: ესე იგი 7 ტონა ჭარხლიდან 1 ტონა შაქარს ამზადებენ დაუშვათ და რამდენ შაქარს მიიღებენ ამ ჭარხნა, რაც ამ სამ დღეს მიიტანეს. Ну, ასეთი ამოცანა გაწვიმდა, მილ შეუდგეს ცარიელი კასრი, მასში ყოველ წუთში შეედინებოდა 8 ლიტრა წყალი, ხოლო გაედინებოდა 3 ლიტრა წყალი წუთში. Ну, რამდენი ლიტრი წყალი იქნება კასრში? 1 წუთი, 2 წუთი, 3 წუთის შემდეგ. და შეიძლება ასე შეკითხვა დავუსვათ: მოასწრებს თუ ვერა კასრი ავსებას, თუ მისი მოცულობა არის 400 ლიტრი, ხოლო წვიმდა 1 საათი და 10 წუთი. აი, ასეთი ამოცანა ხშირად გვხვდება. მე ასეთნაირად გავაკეთებ. დავუშვათ, გვაქვს კამფეტების რაღაც რაოდენობა, ავიღეთ 1/4 და 1 კამფეტი საწყის ეტაპზე. შემდეგ ავიღეთ დარჩენილის 1/4 და 2 კამფეტი. შემდეგ ავიღეთ დარჩენილის 1/4 და 3 კამფეტი და ამით დაცარიელი. და მაინტერესებს, რამდენი კამფეტი იყო თავდაპირველად. ნახოთ შემდეგი ამოცანა. აკა შეიძლება ეს სქემების გამოყენებით შესაძლებელია. ბაღში დარგეს 3200 ხეხილის ხე, მათგან 45% ვაშლის ხეა და ვაშლების 2/11 იყო სამეფო ჯიშის. და მაინტერესებს, რამდენი სამეფო ჯიშის ვაშლის ხე დარგეს ბაღში? აქ შეიძლება სქემა გამოვიყენოთ: ეს 3200 45% და მერე არის მისი 1/11. ნახოთ შემდეგი ამოცანა. თქვათ, ბოძი ჩარჭობილია მიწაში, თავის სიგრძის 2/13 ნაწილი ქვემოთაა მიწის ზედაპირის ქვემოთ და მიწის ზემოთ არის 5.1 მეტრი. ვიპოვოთ ბოძის სიგრძე მთლიანად. Ну, აქ სქემაც შეიძლება გამოვიყენოთ, რა თქმა უნდა. ანუ 2/13 ნაწილი იქეთა, 5.1 მეტრი დარჩენილი და მთლიანი ბოძის სიგრძეს გვეკითხება.
Ну, ასეთი ამოცანა შეიძლება განვიხილოთ. დაუშვა ციყვი და ციყვის ნაშიერი არის ნაშვი, ასე ქვია, როგორც გავიგე. დაუშვა დღნაშუმა დაამზადა, ანუ სოკოს აგროვებენ, ორივე მერთად 350 ცალი სოკო შეაგროვეს. დღნაშუმა დაამზადა, ანუ შეაგროვა ციყვის, ანუ ციყვმა რამდენიც დააგროვა, იმის 75%. და შეიძლება დავუშვათ, გვეკითხებოდეს, ციყმა რამდენი მოაგროვა, ნაშმა რამდენი მოაგროვა. ნუ ასეთი ამოცანა, უნდა გავიაროთ დერეფანში 120 მეტრი, პარკში დერეფნის 3/4 და გადავიდეთ, ანუ ზოოპარკის გასწვრივ უნდა გავიაროთ. და პარკის სიგრძე უნდა გავიგოთ მთლიანობაში. Ну, ака შეიძლება схема გამოვიყენოთ. 120 მეტრი, მე იმის 3/4 ნაწილი. Да, შეიძლება ეს სურათი გავაკროთ და მარტო ზოოპარკი დავტოვოთ. ეს არის, ასე ვთქვათ, ასეთი ამოცანა, ჩვენებას დავაწვეთ. ესე ის გვიდა რა სიმაღლეზეა მეხამრე. ჯერ შენობა დგას ესე 784.15 მეტროზე. შენობის სიმაღლე 38.25 მეტრია და მეხამრედის სიმაღლე თვითონ სახურავზე არის 3.45 მეტრი და რა სიმაღლეზეა მეხამრედი, ასეთი ის არის. Ну, ასეთი ამოცანები ძალიან ხშირად ხდება, შეიძლება ამოცანის გადაკეთება ჩვენს გემოზე, როგორც გვინდა. მაგ მინიშნებაც მაგ ჩადებული, თუ გავუჭირი და მოსწავლეს ამოხსნა 10 საათით, ის 10 საათში ივსება პირველი მილით მარტო, მეორე მილით მარტო 8 საათში, მესამეც შეიძლება დაიცალოს მილი 5 საათში, ეს აუზი 5 საათში და რა ნაწილი აივსება 1 საათში აუზის, თუ ერთდროულად გავხსნით ყველას. Ну, მაგ მინიშნება შეიძლება დახმარება გამოვიყენოთ ამ შემთხვევაში. აი ესეთ უნდა გამოჩდეს. აი გამოჩდა. დახმარება. მოდი გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. ასეთი ასე მოძრაობაზე ამოცანები ძალიან ხშირია. ტურისტი 3 საათი მოძრაობდა 5 კმ/სთ სიჩქარით, შემდეგ 4 საათი მოძრაობა მატარებლით, რომლის სიჩქარე 12 მეტი იყო. დარჩენილი გზა ტურისტმა იმოგზაურა ავტობუსით 8 საათს. რა საშუალო სიჩქარით მოძრაობდა ტურისტი, თუ ავტობუსის სიჩქარე შეადგენს მატარებლის სიჩქარის 4/5-ს? ნუ შეიძლება ამის, ასე ვთქვათ, ჩართვა ვიზუალურად რო დავინახოთ, რა ხდება, ესე იგი ჯერ ქვეითაც იმოძრავა, მერე მატარებლით, მერე ავტობუსით იმოძრავა მოკლედ და ესე იგი შეიძლება ესე მინიშნებაც გამოვიყენოთ, რომ საშუალო სიჩქარე რა არის. Ну, საშუალო სიჩქარე მანძილი, მთლიანი მანძილი გავყოთ დროს, ხო? აი ასეთი ამოცანა, ორმა ბრიგადამ ერთდროულად დაიწყო გვირაბში მუშაობა, ერთმანების შემხვედრი მიმართულებით. პირველი ბრიგადა დღეში გადის 2 მეტროს, რაც შეადგენს მეორე ბრიგადის მიერ ერთ დღეში გავლილის 2/3-ს. და რამდენ დღეში დაამთავრება ბრიგადები მუშაობას? თუ გვირაბის სიგრძე არის 250 მეტრი. Ну, ახაც შეიძლება სქემის გამოყენება. Ну, ასეთი პრაქტიკული ამოცანა ძალიან ხშირია. ერთი რულონი დავშვა შპალიერი. უნდა მოვაშპალიერო და 30 სანტიმეტრი აქვს. ასე ვთქვათ, ჩამონაჭრები, მორჩა, ხო? და რამდენ ნაწილს შეადგენს ჩამონაწილები, ან გამოსახოს მიღებული ნაწილი პროცენტებში, შესაძლებელი ასეც, ხო? Ну, ასეთი ამოცანაც შეიძლება. აპრილში იყო 12 მზიანი დღე, აპრილის რა ნაწილს შეადგენს მზიანი დღეები? ამ ჩვენებაში შემიძლია ესე იგი გავაწვიმო. და თუ კი ხელმეორედ დავაწვიები, შემიძლია, ასე ვთქვათ, მზიანი გავხოთ. ასეთი ამოცანა, პიანინოს ყოველშვიდ თეთრ კლავიშზე მოდის 5 შავი, ერთად ისინი ქმნიან ოქტავას და ოქტავის რა ნაწილს შეადგენენ თეთრი კლავიშები? აი ასეთი ამოცანა.
შემდეგი ამოცანაც განვიხილოთ. Ну, ჩაწერეთ ტემპერატურა градусებში, ასეთი ის არის. Ну, ах, ამდენ градусად ჩვენებს თერმომეტრი ამ შემთხვევაში. ჩანს პასუხი. Შემდეგ ახალ ჩვენებას დავაწვეთ და თქვათ პასუხი რამდენია. Შემდეგ ახალ ჩვენება შეიძლება რამდენი градусია. Შემდეგ კიდევ ახალი ჩვენება შეიძლება რამდენი градус ჩვენებს თერმომეტრი. Ну, рамоденიმე ჯერ შეიძლება ასეთი. Ай, შემდეგ ბოლოს რამდენი градус ჩვენებს თერმომეტრი, ხო? Ай, თოვლის ბაბუას მასა სასწორზე დავდოთ საწონი და გავიგოთ, რომელი გამოდგება, ხო? დავუშვათ. 500 თუ დავაწევი, არ გამოდგა, ხო? 20 კილოგრამს თუ დავაწევი, ნახე, წავიდა. მაგრამ მარტო 20 კილოგრამი არ უფრო მეტი ყოფილა, ხო? და შემაწმებით შესაძლებელია პასუხის გაგება. აი მოძრაობა დინარეზე. მიმართულებით შეიძლება იმოძრაოს, მაგალითად ტიუმა იმოძრავა დინარეს მიმართულებით 25 საათში გასულა 75 კილომეტრი. აი ვიზუალურად რა ვიქვათ. და უკან დაბრუნდა, ანუ საწინააღმდეგო მიმართულებით იმოძრავა მოტორიანი ნავით. რატომ დახარჯა მოგზაურმა უკან დაბრუნებისას? მხოლოდ ასეთი ის არის ამოცანა. შემდეგ დავშვა წილადების შედარება. კონდიშნებიანი წილადების შედარება, ვიზუალურად რო კარგად აღიქვას მოსწავლემ. მოდი ასეთი რამ გავაკეთოთ. შოკოლადი დავყოთ 3 ნაწილად და მერე დავყოთ მოდი 6 ნაწილად. ანუ 6 მოსწავლემ რომ გაინაწილოს. რომელს უფრო მეტი შეხვდება. 6-ად რო დანაწილდა ის თუ 3-ად რო განაწილდა. აქ ვიზუალურად ძალიან კარგად ჩანს, რომ 1/3, 1/6-ი ნაკლები 1/3. Ну, ასეთი ამოცანა დაუშვათ ალისა მოხვდა რაღაც უცხო პლანეტაზე, სადაც მეკობრეები არიან უცხო პლანეტელები და მოასწრებს თუ ვერა ალისა გაიქცეს მეკობრეებს. თუ ამ მანქნის მის მანქნის სამშეებლა საჭიროა 2 წუთი და მანძილები ვიცით, რომ 12 კილომეტრით არიან მეკობრეები ალისასგან. და ალისა იმყოფება 176 კილომეტრზე ხომალდისკა. და მოასწრებს თუ ვერა, ასე ვთქვათ, ალისა გაექცეს მეკობრეებს. და ვიზუალურად კარგად, მე მგონი, გამოჩნდა. მე მგონი ასეთი ამოცანები აადვილებს ვიზუალურად გაგებას ამოცანის შინაარსის და როცა მოსწავლე ვიზუალურად უფრო კარგად ხედავს ამოცანის შინაარს, მერე გააზრება და მისი ამოხსნაც უადვილდება. Ну, мне мгоне дрес тлянат ეს იყო. Да შემდგომ შეგეცდები სხვა ამოცანებზე განвихილოთ მსგავსი სიმულაციური ამოცანები.